მე მჯერა რომ მიწასთან ურთიერთობამ ძალიან ბევრი რამე მისცა ადამიანს. მიწა გასწავლის რომ რასაც დათესავ, იმას მოინკი, ანუ ცხოვრების მთავარ პრინციპს. ეს არის მთავარი. რაც უნდა იცოდე და არასოდეს ელოდე, რომ ბოროტებას დათესავ და სიკეთეს მიიღებ სანაცვლოდ. მიწასთან მუშაობა ხშირად ნიშნავს მცენარის მოვლას, კულტივაციას, საიდანაც მოდის სიტყვა კულტურა. ასე რომ შრომამ ვაქცია ჩვენ ადამიანები კულტურულ სახეობად. როცა მუშაობ, ზოგჯერ ვერც ხვდები დრო როგორ იპარება. ეს ყველაზე მადლიანი შრომაა. შრომა, რომელიც არასოდეს იკარგება. ეს არის ფორმულა.